რაკინდოდა სანდოსკა შენ დონპალო როგორ მესისღები რაკინდოდა რაკინდოდა მიგახოლებ მიდი მერე მიმახო ნუკივი პოლიციას მტყვიცო და ყველა ბრზა ამოუპები შენი ძმაკაცის გვერდზე გაიგე ეს ფაზე რო იგულავ ხო ეგ შენი საქმე არ არის შენი საქმე სანამ მე ცოცხალი ვარ შენ ჩქოზე ზერიული გაიგე რა დამოგებინე რაკინდა ჩემთან რა სხვა გზა არ დამიტოვებნა და მთელი წელი გავთხილებდი ნუ მიიყვან საქმეს მანდამდე ნუ მიიყვან მეთქი მაგრამ მაინც არ გამიგონე საერთოდ არ გამეკარო ახლოს არც მე და არც ჩემ შვილებს გაიგე თორე მოკკლავ და წავალ ციხეში გესმის ბედი შენი რა სანდრო ცოცხალია თორე მართლა მოკკლავდი ვეთქვი პოლიციას, რომ სანდროს ეს როლი შენ. რას გინდა ისკენი?